მოგედეთ ეს რუბრიკა კი ან არა აგიღია თუ არა 1 2 დღით ვალი როცა იცოდი რომ უახლოეს მომავალში ვერ დააბრუნებდი არა რაიმე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების წინ გაცნობი ხარ თუ არა ჰოროსკოპს კი ჯადოს არსებობის თუ გჯერა კი ყოფუ ხარ თუ არა მკითხავთან წინასწარ მეტყოლთან არა გიფიქრია რომ კოლეგის მიერ შესრულებულ სიმღერას შენ უკეთ შეასრულებდი კი არღვევ თუ არა მოძრაობის წესებს როცა ირგვლივ არც პატრულია და არც კამერა სამწუხაროდ კი სიმთვრალეში ჩადენილებს ხო არა სიმთვრალეში ჩადენილებს ნათქვამს ნანობ მეორე დღეს ყოფილა ეგეთი შემთხვევა არა არასდროს არ ნანობ ძალიან კაი სიმთვრალე მაქვს და არ ვაპათოლოგებ გითხარს თუ არა ტყუილი საპირისპირო სქესის მოსახიბლად ასე მილიონჯერ და ძირითად რას იყენებ ხოლმე რას იტყვებს მიყვარხარ არასდროს არ მითქვამს ტყუილად და რაღაცები მითქვამს მე ფიქრი Polos rodistkui. Orikveris tinalbot. Khonia to ara politikosebisgan kharat sudi tipi ore kharam navar mot. Qola damsinas. Dai rupe. Kai ra tkui? An dambrideo, an. Ana shemiqvareo. Shemiqvareo. Khonia to ara politikosebisgan khardacheris sanatslot finansuri shemotavazebebi. Mama chemisgan marto. პოლიტიკოსია და არა არასდროს პოლიტიკურ თემებში არ ვერევი არასდროს სოციალურ ქსელში ფოტოს ატვირთვამდე საფუძვლიანად თუ ვცდილობ რომ რაღაცა დაამუშავო უფრო შეალამაზო არასდროს ჩემ ფოტოებს არა მარტო ინსტაგრამის ეფექტები ალბათ არასდროს შენ რჩეული ხათრით გიყურებია თუ არა შენი რჩეულის ხათრით ასე ვთქვა გიყურებია თუ არა რომელიმე სპორტული სანახაობისთვის და თან გამწარებულს გიგულ შემატკივრია თუ ყოფილა ეგეთ შემთხვევა კონკრეტულად სპორტულზე უნდა იყოს თუ რა ფილმით შეიძლება რომ იყოს ხო ფილმი იყოს დიახ რჩეულის ხათრით ну საყვარელი ადამიანის ხათრით რაღაც არ მაქვს კი ალბათ კი ყოფილა ნუ ეგეთ შემთხვევა ყავს თუ არა კონკურენტი საქართველოს პრინციპში ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ უკვე კონკურენტები ბევრი არიან კი ქონია თორე შემთხვევა როცა ხანგძლივი საუბრის შემდეგ ადამიანი ვერიცანი მაგრამ არ იმჩნევდი იმას რომ ვერიცანი და გაგიგრძელებია მასთან საუბარი ძალიან ხშირად ყოველდღე მხდება კი ხო და არ იმჩნევ ხოლმე კი არ იმჩნევ ხო რა შევი რაღაც კი ბაზარია რავი ძალიან გამიხარდა შენ და მე გამობრუნდები და ფიქრობ ხოლმე აი ოღონდ არ უნდა მკითხოს რომ ძმობას გაფცე ვერ მიცანი ეგ არ უნდა მკითხოს და რას პასუხობ კი ა ბიჭო გამახსენე რა უეჭველი მეცნობა კარგი ელოდი თუ არა ამ კითხვებს და დასრულდა ჩვენი რუბრიკა კი არა ძალიან კარგი რა მალე დასრულდა და